Savaraudo moçamblis fakti kobuletchi medikosebis sasmeli tsqlit da sakvebi produktebit intoksikatsiis versias gamoritxaven. Raze saubroben pedagogebi da mshoblebi itsrues tu ara mozardebma gaqvetilebis chashlis motivit. Temis detalebis Sulkhan Meskhidzis da Vaja Keshelavas siuzhetshi. Sasmeli tsqlit da sakvebi produktebit intoksikatsia gamoiritsxa sva versiebze mshoblebs saubari ki ujert. Am dromde daudgenelia ra gaxda 14 mosavlis moçamblis mizezi. Ჯერ საკვები და წყალი, მაგრამ გამოირიცხა. იმიტომ რომ წყალი რო ყოფილიყო მთელი სკოლა მოიწამლებოდა, ასევე საკვებიც. მარტო მე7 კლასი ხარ შეჭამდა. ყველა შეჭამდა და ასე რომ არ ვიცით. მოზარდები ქობულეთის რეგიონულ საავადმყოფოში დღის პირველ ნახევარში მოათავსეს, სადაც მათ გადასხმები გაუკეთეს და გამოკლებებიც ჩაუტარეს. დიაგნოზი დაესვათ დაუზუსტებელი სუბსტანციების ტოქსიური ეფექტი, ჩივილები ჰქონდათ, თავის ტკივილი, გულის რევა, ხემინების შეგრძნება. ზოგს ჰქონდა ტკივილები მუცლის არეში, ეპიგასტრიუმის არეში. ამჟამად პაციენტებს ჩაუტარდათ ადეკვატური სამედიცინო პირველადი დახმარება. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილური. ამჟამად ყველანი გაეწირნენ კლინიკით. მასიური მოწამვლის გამომწვევს შესაძლო მიზეზებზე საუბარი უჭირთ ქობულეთის მეორე საჯარო სკოლაში, სადაც სასმელი წყლითა და საკვებით ინტოქსიკაციას გამორიცხავენ. გამორიცხავ წყალს, იმიტომ რომ ერთმა თქვა რომ წყალი დავლია მოვიწამლეო, მეორე წყალი არ დავლებია, საჭმელი ქონდა ნაჭამი. ისეთი რაიმე საგანგაშო მდგომარეობა არც საკლასო ოთახში ყოფილა, არც სპორტის დარბაზში. გამორიცხავ, არ ვიცი რა მოხდა, ვერ გეტყვით, ალბათ დაადგენენ. მასწავლებელმა შემატყობინა, რომ ერთ-ერთ ბავშვს ტკივა მუცელიო. ჩამოვიდა, ჩამოვიყვანე ექიმთან ჩვეულებრივად, სკოლაში მყავს ექიმი, შეამოწვა და მეორე, მესამე, მეოთხე და ასე ათავდა სონთრად 14-15 მოსავლე. გამომწვევი მიზეზი რა მოხდა, რა ინფორმაცია გაქვთ წინასწარ? არ ვიცი, ამბობენ რომ ინტოქსიკაცია მოწამლა, მაგრამ რისგან არ ვიცი. იცრუეს თუ არა მოსავლეებმა საგაკვეთილო პროცესის ჩაშლის მიზნით ვერსიას ფაქტებით ვერ ამყარებს რესურს ცენტრის დირექტორი. მადონა გოგიტიძე აღნიშნავს, რომ კლასში ემოციური ფონი უფრო იგრძნობოდა ვიდრე ტკივილის კონკრეტული ჩივილები. უმრავლესობის ემოციური ფონი იყო შეცვლილი, ისინი შეშინებულები იყვნენ, გადაყვანაზე ნაწილი უარს ამბობდა ჯერ ერთი და ამბობდნენ რომ მშობლებს დაელოდებოდნენ და ნაწილი მშობელმა წაიყვანა კიდეც. ვერ გეტყვით, აი ამ ვერსიას ვერ განვიხილავ, თუმცა ვერც გამოურიცხავ. სკოლაში კვების ბლოკი დროებით დაიხურა. სინჯების პასუხები სავარაუდოდ 5 დღეში გახდება ცნობილი. სასმელი წყლით შესაძლო მოწამვლის ფაქტს გამორიცხავენ ქობულეთის გამგეობაშიც. შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტეს, რომ მომხდარზე წინა საგამოციებო მოქმედებები მიმდინარეობს.